დანაშაულის შესწავლას მიზეზით ვიწყებ პროლოგით, ვარ ახალგაზრდა სისხლით და სულით კი კრიმინალოგი. დაუკარეთ ასე ასე. ახლა მოგესალმებით. დღეს დიდი დღეა, რადგან დღეს შედგება იურიდიული ომების კულმინაცია, პროექტის სუპერფინალი, სადაც გადავწყვიტეთ, რომ დამსწრე აუდიტორია წყობოდა ჩვენი სკოლის მოსწავლეების გასამხნევებად. ფინალში ერთმანეთ შეერკინებიან ჩვენი ორგანიზაციის მომავალ იურისტთა სკოლის level 2-ის გაეროს მოდელირებების წინანდალსა და თბილისში მონაწილე ნანა გაგანაშვილი. და ჩვენი პროექტების მომავალ იურისტთა სკოლის და level 2-ის სკოლის მოსწავლეებისათვის პროგრამის მონაწილე დავით გაბინაშვილი. ეს არის მათ გაიარეს ტესტირება, ლოგიკური შეჯიბრების ეტაპი. გაიმარჯვეს მეოთხე ფინალში. თამბეჭდავი თამაში აჩვენეს ნახევარფინალში და აი ახლა აქ თქვენს წინაშე ერთ-ერთი მათგანი გაეროს საერთაშორისო მოდელირების საგზურს დაისაკუთრებს. მე ამ გადაცემის წამყვანი თემო შენგელაია გახლავართ. ეს ახალგაზრდა კრიმინოლოგთა ჯგუფია. მოიწონეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ ჩვენი არხი, რადგან ჩვენ ვიწყებთ იურიდიულ ომებს. მაშ ასე ვიწყებთ იურიდიული ომების პირველ ტურს. ჩამოთვალეთ. ზათხარ. მაშინ პირველი დაიწყებს შეთავაზებას ნანა და პირველი შეკითხვა არის ასეთი. საქართველოს პროკურატურას საქმიანობის 6 წვლილი სულ 12 ძირითადი პრინციპი აქვს. რამდენ მათგანს ჩამოთვლი 30 წამში? ნანა. 6-ვე წვილს? ფორმით ესე. 30 წამში. დარწმუნებული ხარ? სერიოზული განაცხადია. კარგი. მაშინ 3 2 1 წავიდა. კანონიერება და სამართლიანობა, ობიექტურობა და მიუკერძოებლობა, პოლიტიკო კაცრო. შეგიძლია გააცდრო 10 წამი, სულიერ საკმარისია. ნა. პროფესიონალიზმი და კომპეტენტურობა, პოლიტიკური მიუკერძოებლობა. დრო გავიდა სამწუხაროდ ნანას ტაში აღწევა. ვამხნევებ ნანას 100%-ით არ დარწმუნებული, რომ ყველა მათგანი იცოდა, მაგრამ ერთია, როცა ხარ მოპალათებული კონკურსის სავარძელზე და უყურებ ამ გადაცემას და მეორეა, როცა ზიხარ არ, იმიტომ რომ ნერვიულობის პიკი არის ძალიან მაღალი. დამხნევება ნანას 1-0 დავითის ასაგებლოთ და ვაგზელოთ. მეორე შეკითხვა. ევროკავშირის წევრი ამ მონაცემებით გახავთ 27 ქვეყანა. რამდენს ჩამოთვლი 30 წამში? ვიწყებ შეთავაზება შენგან. 27. 27 ვეს? მართლა? კი. 30 წამში? კი. 27? კი. მეერთო ეგეთი რაღაც არ ყოფილა. არასდროს. 27-ა 30 წამში. კი. უფალიში მსწრეც. 3 2 1 წავიდა. ავსტრია, ბელგია, ბულგარეთი, გერმანია, დანია, ესტონეთი, ესპანეთი, იტალია, ირლანდია, კვიპროსი, ლატვია, ლიტუენია, ლუქსემბურგი, მალტა, ნიდერლანდები, პოლონეთი, პორტუგალია, რუმინეთი, საბერძნეთი, საფრანგეთი, სლოვაკეთი, სლოვენია, ჩეხეთი, უნგრეთი, ფინეთი, ბულგარეთი, ხორვატია და ლატვია, ლიტუენია, ხორესო. კი, სამორჩ.
კი. მე გადავებ, ხო? და ბრავო! ოცა საქართველოს ავამ. აი ფინალის მადლი. ანგარიში ხდება 2-0 დავითის სასარგებლოდ, გამხნევება ნანას და აუცილებლა კაცი დავითი. მესამე კითხვის დასმას აზრი აღარ აქვს, ანგარიში უკვე 2-0 არის, შესაბამისად პირველი ტურის გამარჯვებული გახავთ დავითი. 1-0 დავითი გასაგებია, ორივე მათგანს კიდევ ერთხელ კაცი. ჩვენი ერია. ბრავო, შესანიშნავი დაწყება. ნანა, პირველი ტურით არაფერი დაგიკარგავს, აუცილებლად ვაგრძელებთ შენებური შემართებით და გადავდივართ მეორე ტურზე. სახელად ომობანი. მეორე ტური ომობანა, რომელშიც გვაქვს 3 თემა. პირველი თემა თავის უფლება, მეორე ბეჭდების მბრძანებელი და მესამე ჰარი პოტერი და საიდუმლო კოდექსი. რადგან პირველ ტურში დავიწყეთ ნანასგან, დაწყება არ არის და მოპირატესობა, ახლა ვიწყებთ უკვე დავითისგან. დავით, შეგიძლია რომ აიწყო პირველი თემა. თავისუფლება. პირველი შეკითხვა. ადამიანებს ამ თავისუფლების გამოყენება შეუძლიათ საჯაროდ და უიარაღოდ. ხელისუფლების წინასწარი გაფრთხილების გარეშე. ადამიანის რომელ ძირითა თავისუფლებაზეა საუბარი? შეკრების უფლება 1-0. ნანა, შეგიძლია რომ გაათანაბრო, აიჭე თემა. ბეჭდების მბრძანებელი. პირველი შეკითხვა. საჭიროა იყო 18 წლის და კონდეს თანხმობა სასურველი ადამიანისგან. ამის შემდეგ აღსრულდება ნებაყოფლობითი გარიგება და მხოლოდ ასე შეიძლება გახდე ბეჭდების მბრძანებელი სამოქალაქო სამართლებრივად. ვის პირობებზია საუბარი? ქორწინება. 1 ბეჭდების მბრძანებელი აქ არის. თუ შეიძლება. მაშასე 1-1 ანგარიში უპირატესობის მოპოვება შეგიძლია, აიქშე თემა. ბეჭდების მბრძანებელი. მეორე შეკითხვა. ბეჭდებზე გაბატონება ქართულ ტრადიციაში არა ქორწინების, არამედ X-ის დღეს ხდება. თუმცა ტრადიციისაგან განსხვავებით, სამოქალაქო სამართალში დასაქორწინებელ პირთა წინასწარი თანხმობა, ანუ X-ი, არ წარმოშობს დაქორწინების ვალდებულებას. მითხარი, რა სიტყვა დაახლოებით სიმბოლიკი X-ი? ნიშნობა, აბსოლუტურია. 2-1. ანა კლავ შეგიძლია რომ გაათანაბრო, გისმენ? იყოს კიდევ ბეჭდების მბრძანებელი. ისევ ბეჭდების მბრძანებელი. ბეჭდების მბრძანებელი ფროდო რომ დანიშნულიყო და ნიშნობაზე საჩუქრად გადაეცა მისი მომავალი მეუღლისთვის ძალაუფლების ბეჭედი, თუმცა ქორწინება რაღაც მიზეზით არ შემდგარიყო, ვისთან დარჩებოდა დაუქორწინებლობის შემთხვევაში ეს ბეჭედი? სახელი იყო ფროდო. ფროდოს. რატომ? იმიტომ რომ უკან უბრუნდებათ ის საჩუქრები. აბსოლუტურად, სწორია, რადგან დაუქორწინებელი შემთხვევაში საჩუქრები უკან ბრუნდება. მორალი, თავისუფლად დაინიშნეთ მეგობრებო, პრობლემა არ არის. ოკეი, ანგარიში არის 2-2, შესანიშნავად მივდივართ. შენი ერია, ანგარიში არის 2-2, დავით, შეგიძლია რომ ისევ წინ წაიწიო, აიჭიე თემა. თავისუფლება. კი ბატონო, მეორე შეკითხვა ამ თემიდან. კონსტიტუციის ამ მუხლის მიხედვით აკრძალულია დისკრიმინაცია რასის, კანის, ფერის, წესის, წარმოშობის, ეთნიკური კუთვნილების და კუთვნილების და ასე შემდეგ, სხვადასხვა ნიშნებით და ადამიანის რომელ ძირითად უფლებაზეა საუბარი, ეს უნდა გითხრათ. ადამიანის თავისუფლება. არ არის ეს სწორი, დავით, თანასწორობის უფლებაზე იყო საუბარი. ანგარიში არის კლავ 2-2 და ახლა ნანა შენ შეგიძლია შეასრულო ბრეიკპოინტი და შენ შეგიძლია გარდა მტეხი ქულა მოიპოვო. ისმენ. ჰარი პოტერი და საიდუმლო კოდექსი ეჭვმაც კრიმინოლოგებში ბევრს და განსაკუთრებით ერთს გაუხარდება აი ამ თემის წინაპლანზე წამოწევა. ჰარი პოტერი და საიდუმლო კოდექსი. გაიხსენეს სცენა, როდესაც ჰარი პოტერი მის მეგობრებთან ერთად ჰოგსმიდიდან ბრუნდება ჰოგვორტსში. ამ დროს დაინახავენ მათი უნივერსიტეტელი, კეითი ბელი, როგორ აიწევა ჰაერში, შემდგომ ჩამოვარდება
მიიღებს მრავლობით დაზიანებებს და სასწაულებრივად გადაურჩება სიკვდილს. სისხლის სამართლის რომელი დანაშაული შეიძლება კვალიფიცირდეს აღნიშნული შემთხვევით? ყოველთვის მსჯელობა. ეს აბსოლუტურად სწორია, ეს ნამდვილად იყო. კვლევების მსჯელობა და შეიძლება ითქვას, ეს კვლევების მსჯელობა ნამდვილად იყო და შეიძლება ითქვას, რომ ჯანმრთელობის დაზიანებასაც მივიღებდი, ვინაიდან ცოტა სადავო არის, თუმცა ამასაც ჩავთვლიდი აუცილებლად. კი ბატონო. 3-2 დავით, ეხლა უკვე შენ გმართებს, რომ უფრო მეტად მოტივირდე და აირჩიო თემა. იგივე თემას დავტოვო. იგივე თემა, ჰარი პოტერი თუ? ჰარი პოტერი და ჰარი პოტერი და საიდუმლო კოდექსი. გაიხსენეთ სცენა, როდესაც ჰარი პოტერი ფარულად დაეუფლება პროფესორის სნეიპის 100-წლოვან ნაკენს. რა დანაშაული შეიძლება კვალიფიცირდეს ამ კურდობა. რა თქმა უნდა, კურდობა. მარტივი შეკითხვა იყო და ძალიან ადვილადვე გაართვა თავი დავითმა, როდესაც გვაქვს ფარულობა, რა თქმა უნდა, სახეზე არის კურდობა. ნანა. იგივე თემა იყოს. იგივე თემა, ანგარიში 3-3-ა და კლავ შეგიძლია რომ გარდამტეხი უპირატესობა მოიპოვო და შეგიძლია რომ დაასრულო გამარჯვებით აღნიშნული თემები, აღნიშნული ომობანას ტური. გაიხსენეთ სცენა, როდესაც პროფესორი ამბრიჯი დაასჯის მიზნით ჰარი პოტერს ხელზე მაგიური პასტით უკაწრავს, უშანთავს ტექსტს, რომ მე არასდროს მოვიტყუები, რითაც ჰარი გამისთვის დიდ ტკივილს. კონსტიტუციის, რომელი ძირითადი უფლების დარღვევას წარმოადგენს აღნიშნული. დრო. გასახებ? იქნებ მოარდ, უარ გახსოს. დრო გავიდა სამწუხაროდ, ნანა, ეს არის ადამიანის ღირსების შეულახვა. და გაგახსენდა? დაწუნებული ვარ, რომ ასეც იქნებოდა, ეს უკვე დავითის შანსია, თუმცა შეიძლება ითქვას, რომ გათანაბრდა ანგარიში და კვლავ ყაიმია, ვინაიდან თითო-თითო შეკითხვაზე ვერ უპასუხეს მონაწილეებმა. ძალიან მაგრად მივდივართ, ზუსტად ისე, როგორც ფინალ შეეფერება, ძალიან თანაბრად და ეხლა გადავდივართ უკვე დავითზე, გვაქვს ბოლო ორი შეკითხვა. ჰარი პოტერი და საიდუმლო კოდექსი. ჰარი პოტერი და საიდუმლო კოდექსი. ამ თემის ბოლო მეოთხე შეკითხვა. ჰარი პოტერი და მისი მეგობრები შეახწევენ გრინგოსტის ბანკში. შემდგომ, როდესაც შეამჩნევენ თავს დაესხმებიან ერთ-ერთ გობლინს, შემდგომ დრაკონის საშუალებით ამოამტრევენ ბანკის მინის სახურავს და გამოიქცევიან ძვირფას ხასთან ერთად. სისხლის სამართლის რომელ დანაშაულად შეიძლება კვალიფიცირდეს? აჩაღობა აბსოლუტურად მაგარია. ანგარიში დება 4-3 და ნანას აქვს ბოლო კითხვაზე პასუხის გაცემის საშუალება და რომ ფრე დაასრულოს აღნიშნული ტური და უკვე შემდგომ ტურებში გადაწყვიტოს გამარჯვებულის ბედი. ყველა თემა დახურულია, ერთადერთი დარჩა თავისუფლება და თავისუფლებიდან დარჩა ბოლო. მესამე, რიგით კი მეათე შეკითხვა. სათხარი. კონსტიტუციის ამ მუხლის მიხედვით დაუშვებელია ადამიანის წამება, არაადამიანური და დამამცირებელი მოტყობა, არაადამიანური საშენის გამოყენება, ადამიანის რომელ ძირითად უფლებაზეა საუბარი? ოთხი წამი. დრო. ეს არის ადამიანის ღირსების თემა, კლავ, ნანა, და შეიძლება ითქვას, რომ აი ამ პასუხის ვერგაცემით ამ ტურში გამარჯვებული არის კლავ დავითი. ეს ტური არის ორქულიანი და საერთო ჯამში ანგარიში არის 3-0 დავითი სასარგებლოდ. ამ ტურს აუცილებლად ძალიან მაგარი ტაში მოუწევთ. შესანიშნავი თამაში მიმდინარეობს ორივე მხარის მხრიდან. ალბათ ხედავთ, რომ ძალიან პატარა დეტალებზე არის დამოკიდებული გამარჯვებულის ვინაობა. მე მინდა კვლავ ორივე გაგამხნევოთ და გითხრათ, რომ წინ არის ძალიან საინტერესო კითხვები, წინ არის მესამე ტური
თუ ამ ტურში გამარჯვებ შენ, ანგარიში იქნება 3-3, ვინაიდან მესამე ტური არის სამქულიანი, იქნება ფრე და შემდგომ მოგვიწევს პირველად ჩვენი იურიდიული ომების ისტორიაში პირდაპირი დაკითხვის ტურის ჩართვა. ხოლო თუ ამ ტურშიც გამარჯვებს დავითი, მაშინ საგზურს სწორედ ის დაეუფლება. ნანა, შემართება, დასაკარგი არაფერი აღარ გაქვს, ამიტომ მაქსიმალური ჩადე, დავით, კარგად მიდიხარ და ეცადე რომ სტაბილურობა შეინარჩუნო. ზათხარ. დიახ. მაშინ გადავდივართ მესამე უმნიშვნელოვანეს და გადამწყვეტ ტურზე. გამოიცანი რა მქვია. დაუკარი ტაში ასე. ანუ დღეს გვაქვს ძალიან საინტერესო მესამე ტური. მესამე ტურში კითხვები არის აწყობილი ლექსებად და თქვენ უნდა გამოიცნოთ დაბოლოება. მაგრამ ვინც ახალგაზრდა კრიმინოლოგთა ჯგუფის თორებს თავს ადევნებს, აგარითად მომავალ იურისტთა სკოლის შესახებ კითხვებიც მსგავსი იყო, ამიტომ ეცოდინებათ ეს სტილი, ხო? მზად ხართ? შინაარსითაც შეგიძლიათ რომ გამოიცნოთ და რითმის დაბოლოებითაც. ორ სტროფიანებია და ყურადღებით იყავით. მაშ ასე, მესამე ტურის გამოიცანი, რა ქვია, პირველი შეკითხვა. თემა ერთობა. 27 თვარ ცნობილი დავიმატებდი სამსაცმე. ევროკავშირი, რა თქმა უნდა. რომ დაგვაშო რომ იხდიან ნამუსებს როგორც ტანსაცმელს. თუ აღარ გინდათ ომი და რუსული ცეცხლი ნახშირი, გამომიცანი რა მქვია, გახლავართ? ევროკავშირი. აი, კი ბატონო, ამას კიდევ ერთ ტაში ხარ უნდა. პროფესია, მეორე შეკითხვა. მე ახალგაზრდის უკან ვარ. ჩემს უკან კიდე ჯგუფია. გამომიცანი ფინალში სკოლის მოსწავლე თუ ქვია. დანაშაულის შესწავლას მიზეზით ვიწყებ პროლოგით, ვარ ახალგაზრდა სისხლით და სულით კი კრიმინოლოგი. კრიმინოლოგი! ბრავო! მეგობრებო, მესამე კითხვის დასმას აზრი აღარ აქვს, იმიტომ რომ ამ ტურში უკვე გამარჯვა ნანამ და აუცილებლად ასის დავამჩნევს დავითი და მიიღოთ ამ ტურში დამარჯვება ნანა. მაშ ასე, ვიხილეთ შესანიშნავი პირველი ტური, სადაც დავითმა ფენომენალურად 27 ქვეყანა ჩამოთვალა 30 წამში და მოიპოვა გამარჯვება. ომობანა, სადაც ბოლოს დავითმა მოახერხა გარდატეხი შეტანა და გამარჯვება აქაც მას დარჩა. თუმცა მესამე ტურში კამბექი შედგა ნანასგან და ანგარიში გახდა 3-3. ძალიან თანაბარი თამაშია, უბრალოდ რა გინდა რუსკი. ა? გასაგებია რუსკის რაც უნდა და მეგობრებო, ვაგრძელებთ, მოკლედ შესანიშნავი თამაშია ზუსტად ისეთი, როგორც შეეფერება ფინანს. საყაიმო ანგარიშია, გვაქვს შესანიშნავი ჯახი და სიამონების მიღებას ვაგრძელებთ მეოთხე ტურით, სახელად პირდაპირი დაგეგმოთ. დავით, არის 10 კითხვა ამ პირდაპირ დაკითხვებში და ჩაითვლება დრო პარალელურად. თუ თანაბარი გეკნება პასუხების რაოდენობა, მაშინ გამარჯვებული იქნება ის, ვინც ამ პასუხებზე გაცემას ყველაზე ნაკლებ დროში მოახერხებს. თუმცა მაინც უპირატესობა აქვს სწორ პასუხებს. მზად ხარ? კი. მაშინ ვიცხებთ. რა ქვია ყველაზე ცნობილ ფილმ სასამართლო პროცესების შესახებ, რომელიც ნაფიც მსაჯულებს უკავშირდება? 11 დამსხებული მოკაცი. არასწორია, 12 დამსხებული მოკაცი. რა ფერის არის ძირითადად სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსი? წითელი. სწორია. რა ქვია ლათინურად პრინციპს ორჯერ ნასამართლებრივი შეუძლებლობაზე? შეიძლება მეორო. რა ქვია ლათინურად პრინციპს ორჯერ ნასამართლებრივი შეუძლებლობაზე? ბატონო. რომელი ფიცების სტანდარტი მოქმედებს გამოძიების ეტაპზე? რა ქვია? მოწმე თუ არა? არა, არასწორია. რა სტატუსი აქვს დაკავებულ პირს?
მსჯავრდებული. არასწორია ბრალდებული. აკვეთი ღონისძიების შეფარდების შესახებ შუამდგომლობის შესვლიდან მაქსიმუმ რა ვადაში უნდა გაიმართოს აკვეთი ღონისძიების სხდომა? 75 საათი. 24 საათი. რომელი პროფესიის წარმომადგენელი იცავს ბრალდებულს სხდომაზე? მადლობა. სწორია. რა თქვია პირს, რომელიც იკითხება სასამართლოში? ბრალდებული. მოწმე, ამაზე ვიდაოთ, აგერთ წერეთ არა. რომელი მეცნიერება შეიცავს ექსპერტიზებს? კრიმინალური. აუი. არასწორი კრიმინალისტიკა. რამდენ წლიანი სამუშაო გამოცდილება უნდა გქონდეს მოსამართლეობის კანდიდატს? 5. სწორია. კარგი, 10-დან დავითს აქვს 3 სწორი პასუხი. მეოთხე გიო. ყველამ კარგად დავინახეთ, რომ შეიძლება და ვერად მეტი ქონოდა, უბრალოდ აქაც იყო ნერვიულობის ფაქტორი. დავით არა უშავს. წინ არის ნანას ტური, ნახოთ გამოხდება. სამი სწორი პასუხი გაქვს. მეოთხე სამყარო გეჩაგეთლება, იმიტომ რომ როდესაც ბრალდებული იკითხება სასამართლო პროცესზე, მისი სტატუსი არის მოწმე. ამიტომ აქ უნდა გაგეთა ასეთ მოწმე. გასაგებია. გადავდივართ ნანას პირდაპირ დაკითხვებზე და ნანას სტაჟში გავხდებ თავს. ზათხარ. რა ქვია ყველაზე ცნობილ ფილმს, რომელშიც ჯიმ კერი მონაწილეობს და ადვოკატია? არის. რა ლაირ. რა ფერის არის ერთადერთ სამოქალაქო კოდექსი? წითელი. არასწორია, მწვანე. რა ქვია ლათინურად პრინციპს ყველა ერთ დაბადების სახელად? არის. ნუდუბიეტორე. რომელი მტკიცების სტანდარტი მოქმედებს წინასასამართლოს კომაზე? არის. ალბათობის მაგალი ხარ. დაკავებიდან რამდენ ხანში უნდა შევიდეს სასამართლოში შუამდგომლობა აკვეთი ფონდების შეფასების შესახებ? 35 საათში. არასწორია, 50 საათში. რა სტატუსი აქვს ციხეში მყოფ თავისუფლება აკვეთილ პირს? პატიმარი. სჯავრდებული. რომელი პროფესიის წარმომადგენელი ამტკუნებს ბრალდებულს სხდომას? პროკურორი. პროკურორი, სწორია. რა ქვია მოწმეს, რომელიც იკითხება სასამართლოში თავისი ჩატარებული ექსპერტიზის შესახებ? კრიმინალისტი. ექსპერტი. რომელი მეცნიერება შეისწავლის დანაშაულის ჩადენის მიზეზებს? კრიმინოლოგია. სწორია. რამდენიანი ვადა აქვს ბრალის დასამტკიცებლად პროკურატურას პატიმრების საქმეში? რო. ვითხარი. შემიძლია ვაცადო, იმიტომ რომ დრო გადის. აბანანი. დარწმუნებული ვარ ამაზე პასუხი იცი. კარგი, მე მგონი აზრი აღარ აქვს. ეს არის 9 თვე ნანა და ნანა. ეს არის ვიხილეთ ძალიან ძლიერი თამაში ორივე მონაწილის მხრიდან. დრამატული ფინიში. ზუსტად ისეთი, როგორიც ფინალს შეეფერებოდა. შემთთვის ორივე გამარჯვებული ხართ, იმიტომ რომ თქვენ გადალახეთ ძალიან ძლიერი, ძალიან ძნელი მოწინააღმდეგეები და ხართ საბოლოოდ აქ. გილოცავთ ორივეს ამ პერფორმანსს. თუმცაღა დღეს გაეროს საერთაშორისო მოდელირების საგზური პარაგრაფის შეკეთილში დარჩა ერთ ადამიანს და იურიდიული ომების პირველი სეზონის გამარჯვებული გახლავთ დავით გაბინაშვილი. დავით, აღმოჩენაა ეს. არ ვიცი. მე ვარ. მაგრამ ეს იყო იურიდიული ომების ფინალი. ზუსტად ისეთი, როგორიც ამ წელს შეეფერებოდა. შესანიშნავი თამაში დავით გაბინაშვილისგან და საოცარი პერფორმანსი ნანა გაგანაშვილისგან. იურიდიული ომების პირველი სეზონი ამით დასრულებულია. ყველა იმ ადამიანს, ვისაც ამ ეპიზოდების ყურების დროს უჩდებოდა სურვილი აქ მონაწილეობის, მეორე სეზონიდან უკვე თქვენ შეგეძლიათ მონაწილეობის მიღება. აუცილებლად გამოიწერეთ ჩვენი არხი, აუცილებლად მოიწონეთ ეს ვიდეო, რადგან ეს არის ახალგაზრდა კრიმინოლოგთა ჯგუფი. აქ ვიცით, რომ დანაშაულთან ბრძოლა იწყება განათლებით. რა შეიძლება?
ეს ადამიანები აქ ძალიან დიდი რისკის, ადრენალინის, აზარტის ფონზე გვაჩვენებდნენ შესანიშნავ თამას. მათეშ რომ აუცილებლად უნდა დაუფასოთ და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ძალიან მარტივია ამ გადაცემას უყურებდე და პასუხობდე კომფორტული სავარძიდან, ხოლო როდესაც მოდიხარ აქ, ჯდები და ირგებ ამ სკამს, აქედან უკვე ყველაფერი რთულდება. ამიტომ აუცილებლად ძალიან ძლიერი ტაში მიწვნილი ამ ორი ადამიანის მიმართ და ჩვენი სეზონი ამით დასრულებულია. იურდილომებს ისე დაყურავთ, რომ ერთ ძალიან მაგარ გოგოს, მარიამ ანთიძეს, რომელიც მუდმივად იღებდა მონაწილეობას, მუდმივად სულსა და გულს დებდა აი ამ ეპიზოდების შექმნაში, დაბადების დღე არ მილოცოთ, მარიამ დაბადების დღე გილოცოთ. გილოცავ, დაიმსახურე ნამდვილად, ბარგი ჩაალაგე, მოდიხარ შეთანხმებით და ნანა. გილოცავ, ძალიან ძალიან გამიხარ. ძალიან მაგარი ნამდვილი შევიდა. ისურა წარმატებით.